ბათუმში ევრო 5 დიზელის 15 ახალი ავტობუსი უკვე ჩამოვიდა. 18 საავარძლიანი მუნიციპალური ტრანსპორტი, სადაც 50-მდე ადამიანი მოთავსდება, აღჭურვილია კონდიცირების სისტემით, ასევე უახლესი ტექნოლოგიებით. ავტობუსები ადაპტირებულია შუშიმ უპირებისთვისაც. ტრანსპორტი ქალაქის ტერიტორიაზე 15 სექტემბრიდან დაიწყებს მოძრაობას. 40 მუნიციპალური ავტობუსი ბათუმის მერიამ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით 3.168.000 ევროთ შეიძინა. მდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები პრეზენტაციისთვის და 1 სექტემბრიდან ახალი ავტობუსები გავლენ მარშრუტებს. რაც შეეხება მეორე ეტაპს, სავარაუდოდ 25 ავტობუსი კიდე დაემატება სექტემბრის ბოლოსთვის. ავტობუსი არის ერთობლივი იაპონურ-უკრაინული წარმოების, არის ადაპტირებული შეშიმ უპირებისთვის, არის კონდიცირებით და ყველანაირი უსაფრთხოების ასე ვთქვათ, ნორმები დაცულია ავტობუსებში და არის ევროსტანდარტების სათანადო პრიორიტეტში.